Მიკროავტობუსი, რომლითაც დაკავებული მიხეილ სააკაშვილი გადაყავთ მოძრაობას ვერ აგრძელებს. Პოლიტიკოსის სახლის მახლობლად მანქანას გზა 4 ავტომობილმა გადაუკეტა. მანამდე კი დაუდგენელი პირი იმ სამართალდამცველების გატანას ეცადა, რომლებიც მიკროავტობუსს თანახლავენ. Ადგილზე მობილიზებულია უკრაინის პოლიცია და სპეცრაზმი. სამართალდამცველებსა და სააკაშვილის მხარდამჭერებს შორის რამდენჯერმე მოხდა ფიზიკური დაპირისპირება. უკრაინის შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სააკაშვილის სახლთან დაპირისპირების დროს რამდენიმე სამართალდამცველი დაშავდა.